მაში მონაწილეობას. მე მინდა დაგისვათ შეკითხვა სწორედ გიორგი მარგველაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით. მან დღეს გააკეთა ხმაურიანი ძალიან სკანდალური განცხადება და მან თქვა ისევე როგორც მოსამართლეებზე, მისი ოჯახის წევრზეც ისაუბრა პრეზიდენტმა და მან თქვა რომ მისი ოჯახის წევრზე მიდიოდა ზეწოლა. იგი გაჩხრიკეს კიდეც, გაჩხრიკეს მისი ოჯახის წევრის სახლი იმის იმედით რომ რაიმე სამხილს იპოვიდნენ. რა შეფასება აძლევს თქვენი გუნდი პრეზიდენტის ამ განცხადებას? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მოკლედ, მე არ მომისმენია, ეს არ მქონდა დრო რომ მომესვინა, მაგრამ ამ წინასაარჩევნო დრო ძალიან ცუდად მიდის ყველაფერი, ფაქტია, ხედავთ უკვე ყველაფერს. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარესთან დაკავშირებით, ზეწოლებთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი ძალიან ცუდი სუნიასთის ამ ყველაფერს. ხო და ჩვენი პოზიცია არის ასეთი, რომ ვიღაცას უნდა რომ არჩევნებამდე მოიგოს არჩევნები. ამზადებენ გასაყალბებლად ერთია. მეორე ის არის, რომ თითქოს შეთანხმებულები არიან ერთმანეთთან. ჯერ ერთი საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს რომ დაემუქრნენ თუ შანტაჟს უწევდნენ. პროკურატურა არ არსებობს ამ ქვეყანაში. არ იქნა ამ ქვეყანაში გატარებული პროკურატურის რეფორმები პროკურატურაში და ამიტომაც არის რომ ყველაფერი ხდება ახლა. ბატონო იმზა, როცა თქვენ ამბობთ რომ ვიღაცას უნდა არჩევნების მოგება არჩევნებამდე და ძალიან ცუდი სუნიაზდის ამ ყველაფერს, ცუდად მიდის ქვეყანაში წინასაარჩევნოდ ყველაფერი. რას გულისხმობთ ამ ცუდად მიდის, როცა ამბობთ რა მიდის ცუდად და ის აწყობს არჩევნებამდე მოიგოს არჩევნები? ანუ ვინ შეიძლება იდგეს ამ ყველაფრის? ჯერ ცუდად მიდის იმიტომ რომ თქვენ კვლევები გახსოვთ ალბათ როგორი კვლევები დაიდო. ეს არის სწორედ ის ცდელობა რომ პატრიოტთა ალიანსი რომელსაც სერიოზული ხარდაჭერა გვაქვს ჩაგვაჩოჩონ ტექნიკურად რომელიც არ გამოუვათ რა თქმა უნდა. მე ხალხს ხვდებით ჩვენ და ხალხთან გვაქვს საქმე და ძალიან ბევრი ადამიანის აზრი არის რომ ნაციონალები, ალასანია, რესპუბლიკელები, ესენი არიან ერთი კომანდა, მათ კომანდაში მოიაზრებენ პრეზიდენტსაც და მათ კომანდაში მოიაზრება თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს და მათი კოლეგები. ამიტომ ახლა ვიფიქროთ, რა შეიძლება მოხდეს. აქ ყველაზე მეტად აწყობს გაყალბება იმას, რომელსაც ძალიან უნდა დაბრუნება ხელისუფლებაში. მაგრამ არანაირი შანსი არ აქვს. ერთადერთი რასაც რო ღებულობთ ინფორმაციებს რომ ემზადებიან ნაციონალები რაღაც რევოლუციებისთვის, აგერ ყურისტირში ორი კვირა არა გასული რაც მოხდა თურქეთში და ინფორმაციები ალბათ მარტო მე არ მომდის იმასთან დაკავშირებით რომ ნაციონალებს ამის იმედი ჰქონდათ რომ იქ გადატრიალება მოხდარიყო და შემდეგი რატო გამოურიცხავთ რომ შემდეგი ნაბიჯი იყო საქართველოსში. თქვენ ფიქრობთ რომ საქართველოში იგეგმება შემდეგი რევოლუცია? კი, არ ფიქრობ და ამაზე სამსახურები, მაშ როგორ ფიქრობთ, არიციან ეს შესაბამისმა სტრუქტურებმა? ბატონო იმზარ, სპეცსამსახურებთან დაკავშირებით რამდენჯერმე მოაქმენა თქვამი რომ საქართველოს ყავს თუ არა სპეცსამსახურები ჯერ არავინ არ იცის. თქვენ წარმოიდგინეთ, უამრავი დანაშაული იყო დღემდის, არა, წინა წლებში. არც ერთი საქმე გამოძიებული არ არის, რომელსაც კვალიფიკაცია ჰქონდა ტერორისტული აქტის. არაფერი ამ ქვეყანაში არ ხდება საქართველოს უსაფრთხოებისთვის. ჩამოიწია საზღვრებმა, დღითი დღე მოიწევს ანექსია. კაციშვილი პასუხს არ აძლევს შემომსვლელს, მეზობელს, რომელმაც რო ჩამოწია ეს საზღვრები. შეიძლება რომ ამ ქვეყანაში სპეცსამსახურები მუშაობდნენ? ბატონო იმზარ, მოდით მე მიუბრუნდები ისევ მთავარ თემას თქვენი ნებართვით. თქვენ გჯერათ გიორგი მარგველაშვილის ამ განცხადებას? მას არ დაუკო
კონკრეტებია ოჯახის რომელ წევრზე საუბრობდა. ჩვენი ინფორმაცია ჩხრეკა ჩატარდა მისი სიძის სახლში, თუმცა ახლა მითხეს, ანუ მე თავიდანვე ვთქვი, რომ ეს იყო დაუდასტურებელი ინფორმაცია, რომ ჩხრეკა ჩატარდა ქვეყნის პირველი ლედის ქალიშვილის მეუღლის სახლში. საუბარი არის მაშო ჩაჩუასა და მინდია გოგოჭურის სახლზე, ანუ ქვეყნის პირველი ლედის ქალიშვილის სახლში, ანუ რეალურად პრეზიდენტის ოჯახის სიძის სახლში. თქვენ გჯერათ ეს ყველაფერი? თუ თქვენს ხელისუფლების მსგავსად შეიძლება თქვათ, რომ პოლიტიკური ინტერესები იკვეთება მარგველაშვილის ამ განცხადებაში? Ну, мен вчера товар вчера магазинчилობა არა და ჯერ ახსენეს თუ რატომ იყვნენ შესულები და რას ეძებდნენ იქან. სამხილების მოძებნა უნდათ, მაგრამ ვერ იპოვესო ეს სამხილებიო. სამხილები რასთან დაკავშირებით? ეს უკვე აღარ უთქვამს პრეზიდენტს, ბატონო ემზა, რას რა. აი, ნარკოტიკს ეძებდნენ, იარაღს ეძებდნენ, რაიმე ინფორმაციას ეძებდნენ, რას ეძებდნენ? ეს არ დაუკონკრეტებია უკვე პრეზიდენტს. და მითუმეტეს ამაზე ხო, მაგრამ ეხლა თვითონ სამართალდამცავებმა გააკეთეს კომენტარი ამის შესახებ. არ გაუკეთებია ჯერ არაფერი, ხო? ჯერ არა, ჯერ არ გაკეთებულა არანაირი კომენტარი. აი დაველოდოთ, აბა რას იტყვიან სამართალდამცავები და იქნებ მართლა დაიწყეს ჩვენმა სპეცსამსახურებმა მუშაობა და ჩვენ ვცდებით რაღაცაში. კარგი, და კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. გიორგი პაპუაშვილის განცხადებაზე რას იტყვით? ბატონო ემზა, როდესაც საკონსტიტუციო თავმჯდომარე საუბრობს, რომ კონკრეტულ მოსამართლეებზე მიდიოდა პირადი ცხოვრებით, ბიზნესებით, ოჯახის წევრებით ნათესავების შანტაჟი, იმიტომ რომ მათ მიაღებინონ ხელისუფლებისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებები, ამაზე რა პოზიცია აქვს თქვენს პოლიტიკურ გუნდს? და ეს ყველაფერი 5 წუთში მოხდა? ა ეს ზეწოლები 5 წუთში მოხდა? თუ რამდენიმე დღე მიდიოდა ეს ზეწოლები, რატომ მაშინ უცბად არ განაცხადეს პირველივე შემთხვევის დროს? ანუ დაფარეს მაშინ დანაშაული, არა? თავად ხო არამზადებენ რაღაცას? თავად ხო არამზადებენ რაღაცას, რომ მე ახლა არა ვარ ადვოკატი ხელისუფლების, უბრალოდ იმის საშიშროება არსებობს, რომ ხელისუფლება და ნაციონალები ერთად ხო არ გვიმზადებენ რამე უბედურებას? ამიტომ არის საჭირო, რომ რაც არ უნდა მოხდეს ამ არჩევნებზე, ხო? ხალხმა ყველაფერი იცის უკვე, დიდი ხანია მიმხვდარია ხალხი იმას, რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს არანაირი სამართალი და სამართლის აღდგენის მცდელობაც კი არ იყოს საერთოდ. ამიტომ თუ რამეს გაბედავს ვინმე, არა? მე ვფიქრობ, რომ ხალხი ამას არ დაუშვებს, არც დაელოდება ხელისუფლებას, ისე ხალხი თვითონ მიიღებს აუცილებლად მონაწილეობაში მათში, რომ ჩააქროს ყოველგვარი უბედურება ჩვენს ქვეყანაში. გამოცდილება საკმაოდ დიდი გვაქვს. ყველაფერში გამოცდილი ვართ უკვე, რა უბედურება შეიძლება დატრიალდეს ქვეყანაში. ამიტომ ხალხთან ერთად ჩვენთან ერთად გაერთიანდება ხალხი, პატრიოტ ალიანსთან ერთად, და პატრიოტ ალიანსი აუცილებლად დაალაგებს სიტუაციას იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლებაში მოინახა გამყიდველები, რომლებიც შეეკრებიან ნაციონალებს და შეეცდებიან ამით ნაციონალების ძალით მოყვანას ხელისუფლებაში. კარგი, დიდი მადლობა ბატონო ემზა, რომ იყავი ჩვენი სტუმარი. მადლობა, მე დაგემშვიდობებით. ეს იყო პატრი. ისე დღეს ქალბატონო, ქალბატონო ინგა, დღეს ისე დამთხევა არის კიდევ 2006 წელს ზუსტად ვილაპარაკეთ მე და თქვენ, კოდორიდან გელაპარაკებოდი. აა, და შემდეგ მოხდა თქვენი დაპატიმრება, ხო? დიახ, დიახ. კარგით, მოდით ეხლა უკვე სწორება გავაკეთოთ. ასე რომ 10 წლის მერე ხوار გვიმზადებენ კიდე რამეს. კარგი, თორე მერე კიდევ მე დამაბრალებ თქვენს დაპატიმრებას, მახსოვს ერთხელ რომ მე დამაბრალეთ, იმიტომ რომ ეთერში არ გამომიყვანე, ამიტომ მოხდა ჩემი იმწავე განცხადების გაკეთება. ასეთი დამთხევა, ასეთი დამთხევა მოკლედ. კარგით, აღარ გინდათ ეხლა პატიმრობა? მადლობა დიდი მოწვევისთვის. გადავერთოთ ყველანი არჩევნებზე. მადლობა ბატონო ემზა, რომ იყავით ჩემი სტუმარი. მაშასე ემზა კვიციანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, რომელმაც განაცხადა, რომ ზუსტად ამ რიცხვებში შედგა ჩვენი ბოლო სატელევიზიო საუბარი, რის შემდეგაც მოხდა კოდორის მოვლენები და იგი დააპატიმრეს. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, პრეზიდენტის სკანდალური განცხადება პოლიტიკურმა სახელისუფლებო გუნდმა შეაფასა, როგორც ყოველ შემთხვევაში მანა ყობახიძის განცხადებიდან მოვიშველიებ მე რამოდენიმე ფრაზა.
ფუნქციას, როგორც არადამაჯერებელი უპასუხისმგებლო და შესაძლოა პოლიტიკური ინტერესით გაკეთებული განცხადება. პრეზიდენტს არ დაუკონკრეტებია, რომელი ოჯახის წევზე საუბრობდა. არსებობს ორი ვერსია. ერთ-ერთი ვერსიით იგი საუბრობდა მისი სიძის სახლში ჩატარებულ ჩხრეკაზე. ერთ-ერთი ვერსიით ეს განიხილება დაუზუსტებელი ინფორმაციით ანა მარგველაშვილის მეუღლე, ხოლო მეორე ვერსიით კი მაშო ჩიჩუას მეუღლე მინდია გოგოჭური, რომელიც არის ქვეყნის პირველი ლედის ქალიშვილი.